ბოჩა გონებრივი თამაში სტრატეგიული სროლითა და ტაქტიკით. ბოჩა პარალიმპიური სპორტის სახეობა, რომელსაც დღესდღეობით 60-ზე მეტ ქვეყანაში თამაშობენ. თამაში ავითარებს კოორდინაციას, სიზუსტეს, კონცენტრაციას, ააქტიურებს სხეულს, ტვინს და სპორტულ თერაპიას უწევს მასში ჩართულ ადამიანს. ბოჩას თამაში შესაძლებელია როგორც გუნდურად, ასევე ინდივიდუალურად. ბოჩა არის აქტიური ცხოვრების და განვითარების კარგი შესაძლებლობა. ბოჩა – სპორტი ყველასთვის.